მელიას ოინები. იყო და არა იყო რა, იყო ერთი კაფანდარა მელია. დადიოდა სოფლიდან სოფელში და ყველგან რაღაც ზიანს შვებოდა. ერთგან გათავს მოიპარავდა, მეორეგან ბაც ან ინდაურს. არც ჩვილ ძუძუთა ბატკნებზე ამბობდა უარს და თავის წუთი სოფელს უზრუნულად ატარებდა. ერთხელ ნაფეტვარზე გაიარა. ყანაში ბევრი თავთავი ეყარა. მელია მიფიქრა, ამ თავთავებით შეიძლება კარგად ვისარგებლო და დაიწყო კრეფა. კარგა მოზდილი კონა მოკრიფა, ამოიდო იღლიაში და გაუდგა გზას. ერთ სოფელში დაუღამდა. მივიდა ერთ სახლთან და დაიძახა. ოჯახის შვილებო, ღამეს ვერ გამათევინებთ? რატომ ვერ გავგათევინებთ? მოგძანდით. გამოძახეს შიგნიდან. მელია შევიდა. თავთავების კონა მასპინძელს მიაბარა და უთხრა: კარგად შემინახეთ, ქათმებმა არ შემიჭამონო. მასპინძელმა თავთავების კონა მარანში შეიტანა და კედელზე ჩამოკიდა. შუაღამისას ყველამ რომ დაიძინა, მელია ჩუმად ადგა. გამოვიდა მარანში. გამოიტანა თავთავების კონა და საქათმეში წითელ მამალს დაუდო წინ. მამალმა დედლები მოიწვია და დილისთვის ერთი მარცვალიც აღარ დატოვეს. დილას რომ ადგნენ და ისაუზმეს, მელია დასასრულად მოემზადა და მასპინძელს ანაბარი მოსთხოვა. შევიდა მასპინძელი მარანში და სადღაა ფეტვის კონა? ეძებეს, ეძებეს და გამოკენკილი თავთავები საქათმეში იპოვეს. მელიამ ტირილი მორთო. ეგ თავთავები ვაი შავი დღით მქონა ნაშოვნი. მეტი არაფერი მებადა და ეგეც თქვენმა მამალმა შემიჭამა. შეწუხდა მასპინძელი და ჰკითხა: რა გიყო მელიავ, რით აგინაზღაურო ეს ზარალი? ან ჩემი თავთავები დამიბრუნე, ან ის წითელი მამალი მომეცი, რომელმაც ჩემი ფეტვი გამოკენკა, უთხრა მელიამ. რაღას იზამდა მასპინძელი: ნათქვამია ანაბარი გელმაც იცისო. ადგა და გამოიყვანა ის წითელი მამალი. ამოიდო მელიამ იღლიაში მამალი და გასწია თავის გზაზე. მიდიოდა და გახარებული მიმღეროდა: ფეტვი გავყიდე მამლადა, მამალს მივირთმე ვახშმადა. იარა მელიამ ასე ღიღინღინით და ერთ მთაზე დაუღამდა. დაინახა მეცხვარის ბინა. მივიდა და ღამის გათევას თხოვა. მეცხვარე, რა თქმა უნდა, სტუმარს უკან ვერ გააბრუნებდა და მაშინვე კოცონთან გადაიპატიჟა. მელიამ მამალი მეცხვარეს მიაბარა და გააფრთხილა: კარგად შეინახე, შენმა ვაცვერძებმა არ გამიფატრონო. ნუკე შენია, უთხრა მეცხვარემ და მამალი ბოსლის ზედა კუთხეში დასვა. ივახშმეს და დაიძინეს. შუაღამისას, როცა მეცხვარეს ღმადედინა, მელია ჩუმად ადგა. აიყვანა თავისი მამალი, ბაკში შევიდა და ერთ მოზრდილ ერკემალს რქაზე ჩამოაცვა. დილით რომ ადგნენ და ისაუზმეს, მელიამ უთხრა მეცხვარეს: აბა, ახლა კი მომიყვანე ჩემი მამალი და წავალო. შევიდა მეცხვარე ბოსლის უკანა კუნჭულში, მაგრამ სადღაა მამალი? ეძებეს, ეძებეს და ნახეს, ბაკში ერკემალს ყავს რქაზე წამოცმული. შემოიკრა მელიამ თავში ხელი და დაიწყო ტირილი. მაგის მეტი არაფერი გამაჩნდა და ეგ ძლივს ნაშოვნი მამალი, რად მომიკალით? შეწუხდა ძალიან მეცხვარე და მელიას კითხა: რა გიყო, რით გადაგიხადო შენი ზარალი? ან ჩემი მამალი გამიცოცხლე, ან ის ერკემალი მომეცი, რომელმაც მოკლა, იუგო მელიამ. რაღაც იზამდა მეცხვარე, მამალს ხომ ვეღარ გააცოცხლებდა და ისევ ერკემალი გამოუყვანა. ჩააბარ ქებში თოკი და მისცა. წამოვიდა მელია გახარებული: მიყავს მსუქანი ერკემალი და მიიმღერის, ფეტვი გავყიდე მამლადა, მამალი ერკემალადა. იარა იარა და საღამოს ხანზე ერთ გუთნის დედას მიადგა. ყითხა, ღამეს ვერ გამათევინებო? რატომ ვერ გაგათევინებ? მელიავ, მოგბრძანდი. მისცა მელიამ ერკემალი მასპინძელს და თან გააფრთხილა:
სადმე მოშორებით დაავი, ხარებმა არ გამიფატრონ. შეიყვანა კუთხის დედა მერკემალი ბოსელში და სულ ბოლო კუთხეში დააბა. ივახშმეს და დაიძინეს. ღამით მელია ჩუმა დადგა. შევიდა ბოსელში. ახსნა ერკემალი და ერთ ყველაზე მსუკან ხარს რქაზე ჩამოაცვა. თილას გაიღვიძეს, ისაუბნეს და მელია მუთხრა მასპინძელს. გამოიყვანე ჩემი ერკემალი და წავალ. შევიდა კუთნის დედა ბოსელში და რას ხედავს? მელიას ერკემალი ნიშა ხარს წამოუცვია რქაზე და არ ხეინად იწოხნება. შემოიკრა მელიამ თავში ხელი და მორთო ტირილი. მაგ ერკემლის მეტი არაფერი მებადა. ვაი დღით ნაშოვნი მყავდა და ეგეც შენ ხარს მოაკვლევინე. შეწუხდა კუთნის დედა და ჰკითხა. რა გიყო, ჩემო მელიაო, რით აქინას ღაურო ზარალი? ან ჩემი ერკემალი გამიცოცხლე, ან არა და ის ხარი მომეცი, რომელმაც ერკემალი მომიკლა. რაღაც იზამდა კუთნის დედა. გამოუყვანა ნიშა ხარი და მისცა. გაიგდო მელიამ ხარი წინ და გამოსწია გახარებულმა. მიდის და მიიმღერის. ფეტვი გავყიდე მამლა და მამალი ერკემალა და ერკემალი კი ხარა და თვალ გულის გასახარა და. იარა, იარა და ისევ დაუღამდა. მივიდა ერთ დედაბერთან და ღამის გათევას თხოვა. დედაბერმა შინ შეიპატიჟა. მობრძანდი მელიაო, მობრძანდი, ღამეს როგორ აგაგათევინებ? დედაბერს სამი ლამაზი ქალი ჰყავდა. შევიდა მელია შინ და ქალებს უთხრა. ეზოში ხარი მყავს. დილამდე ისე შემინახეთ, რომ ან ქურდმა არ დამიკლას, ან მგელმა არ შემიჭამოს. გამოვიდნენ ქალები. შეიყვანეს ხარი ბოსელში. ერთი მოზრდილი კონა ბალახი დაუყარეს და კარი გადაკეტეს გარეთან. დედაბერმა ვახშამი მოამზადა. მიირთვეს და დაიძინეს. ყველამ რომ დაიძინა, მელია ჩუმა დადგა. აიღო დედაბრის დანა. შევიდა ბოსელში და ხარს ყელი გამოსჭრა. დანა უმცროს ქალს ჩაუდო ჯიბეში და ისევ დაწვა. გათენდა დილა. ისაუზმეს და მელიამ დედაბერს უთხრა. აბა დედი, ჩემი ხარი გამოიყვანეთ და წავალ. შევიდა დედაბერი ბოსელში და რას ხედავს? ხარი დაჭრილი გდია. გამოვიდა და უთხრა მელიას. მელიამ შემოიკრა თავში ხელი და მორთო ტირილი. ეს ხარი იყო ჩემი სარჩო საცხოვრისი და რად დამიკალით, რაზე დამღუპეთ? დააღვიძა დედაბერმა თავისი ქალები და ჰკითხა. ხარი რომელმა დაჰკალითო? ქალებმა დაიფიცეს, ჩვენ არ დაგვიკლავსო. მაშინ გავუსინჯოთ ჯიბეები და ვისაც დანა აღმოაჩნდება, დამკვლელიც ის იქნება, თქვა ბოლოს მელიამ. გაუსინჯეს ჯიბეები და სისხლიანი დანა უმცროს ქალს აღმოაჩნდა. მელიამ უარესად შემოიკრა თავში ხელი და უფრო ხმამაღლა აღრიალდა. მასპინძლებს რო სტუმრისთვის ასე ეღალატოთ, ჯერ არსად გამიგონია. შეწუხდა დედაბერი და მელიას კითხა. რა გიყო, ჩემო მელიაო, ზარალი რით აგინას ღაურო? ან ხარი უნდა გამიცოცხლო, ან არა და რომელმაც ჩემი ხარი დამიკლა, ის ქალი უნდა მომცე, მიუგო მელიამ. რაღა უნდა ექნა დედაბერს? სიმართლეს ვინსაც წაუა? ადგა და მისცა უმცროსი ქალი. მელიამ დედაბერს ერთი მოზრდილი გუდა სთხოვა. ჩასვა ქალი იმ გუდაში, წამოიკიდა და გახარებული გაუდგა გზას. მიდის და მიიმღერის. ფეტვი გავყიდე მამლა და მამალი ერკემალა და ერკემალი კი ხარა და ხარი უტურფეს ქალა და მიმყავს და მიმიხარია, ვერ ვინ წამართვევს ძალადა. ცა ქუდა და არ მიმაჩნია და დედამიწა ქალამნად. ერთ მეღორეს ბურვაკი დაეკლა და ცეცხლის პირას მწვადებს აგებდა. დაინახა მელია და დაუძახა. მელიკო, მოდი მწვადზე დამეწვიე. მელია ბურვაკის მწვადზე რა უარსით ყოდა და სიამოვნებით დათანხმდა. მივიდა მეღორესთან. მოიხსნა გუდა და დადო. მეღორემ უთხრა. მელო, მოდი, გადაირბინე და ღელიდან წყალი მოიტანე. ღვინო არ გვაქვს და ამ გემრიელ სადილს ცივი წყალი მაინც დავაყოლოთ. აიღო მელიამ თუნგი და წავიდა.
მეორე მიფიქრა, მოდი ვნახავ მელას ამ გუდაში რა აქვსო. მოხსნა გუდას პირი და ნახა ლამაზი ქალი. ამოიყვანა საჩქაროდ და ბუჩქებს უკან დამალა. გუდაში კი ქალის მაგიერ ერთი ყველაზე დიდი ქოფაკი ჩასვა და თან პური ჩაუყარა, რომ არ ეხმაურა. მოიტანა მელიამ ცივი წყალი, შემოსხდნენ სუფრას და ცურიან წვადებს გემრიელად მიაწყდნენ. ჭამას რომ მორჩნენ, მელიამ ულვაშები მოიწმინდა. მეღორეს დიდი მადლობა გადაუხადა და უთხრა: ახლა წავალ თორემ მეშინია გზაზე არ დამიღამდეს. კი, ჯობია, დაითანხმა მეღორე. წასვლას ჯობს, წამავალისაო. და დიდი პატივით გაისტუმრა. წამოიკიდა მელიამ გუდა. მიდის და გამაძღარი უფრო ხალისიანად მიიმღერის. ფეტვი გავყიდე მამლადა, მამალი ერკემალადა, ერკემალი კი ხარადა, ხარი უტურფეს გალადა. მიმყავს და მიმიხარია, ვერ ვინ წამართმევს ძალადა, ცა ქუდად არ მიმაჩნია და დედამიწა ქალამნად. ამ დროს ძაღს გუდაში პური გაუთავდა და ფხაკუნი ატეხა. მელას ეგონა, ქალს რაღაცა აწუხებსო. გადმოიღო გუდა და შეუხსნა პირი. ამოვარდა გააფთრებული ქოფაკი გუდიდან. გაიგდო წინ მელია. წამოეწია და ფაფუკი ქურქი გუდის რიგამდე გააძრო. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა.